სახელითა მამისათა და ძისათა და ძმიდისა სულისათა. დღეს წირვალზე წაკითხულ სახარებაში ჩვენ მოვისმინეთ საუბარი მოცხოვრისა და ახალგაზრდა ჭაბუკის შესახებ, რომელიც ასახავს მცნებათა შესრულების შესახებ სწავლებას უფლისას. ორი ძირითადი სწავლებაა 10 მცნების შესრულებასთან დაკავშირებით, ღმრთისა და მოყვასის სიყვარული. პირველი მცნების სიყვარულის შესახებ საუბრობს არქიმანდრიტი რაფაელი. ძველი და ახალი აღთქმის მცნებები ღმერთთან ადამიანის მარადიულ უცვლელ კავშირს წარმოადგენს. წმინდა იოანე ოქროპირის სიტყვებით, მცნებები ეს ერთიანი ოქროს ჯაჭვია. ამ ჯაჭვიდან ერთი რგოლიც რომ ამოვარდეს ან გაწყდეს, მაშინ დედამიწაზე ღმერთთან ურთიერთობა და საუკუნო ცხოვრება შეუძლებელი გახდება ადამიანისათვის. ძველი აღთქმის დროს იყო ჩვეულება. მცნებებს ქსოვილზე კარგავდნენ, რომელსაც თავზე იხვევდნენ, ნიშნად იმისა, რომ ისინი ადამიანის მეხსიერებაში მუდამ დაცული უნდა იყოს და გონება ზეციური სხივების დარად გაანათოს. ასევე ჩვეულად ჰქონდათ მცნებების წერა ზედა სამოსის ფართო მკლავებზე, როგორც პერგამენტზე, რათა ისინი ყოველთვის თვალწინ ჰქონოდათ, რითაც დაამოწმებდნენ, რომ ადამიანის ყველა საქმე და ქმედება მათი შესრულებისაკენ უნდა იყოს მიმართული და ამით ისინი ცხოვრება ღმრთის ნებისკენ მიმართული აღსრულება გახდეს. ამგვარად მცნებები ადამიანის ცხოვრების მთავარ ორიენტირებს და ყველა გადაწყვეტილებისა და ქმედების საფუძველს წარმოადგენენ. ახალი აღთქმის ეპოქაში ეს მცნებები ქრისტიანებს არა სამოსელზე ან ქაღალდზე, არამედ გულში უნდა ჰქონდეთ აღბეჭდილი. მცნებების სოდნა, ისევე როგორც იესოს ლოცვისა და მამაო ჩვენოსი, ზეპირადაა აუცილებელი. წმინდა მამები გვასწავლიდნენ, რომ მცნებების შესრულების გარეშე შეუძლებელია ყოველგვარი სულიერი წარმატება. მცნებები საუკუნო ცხოვრების წყაროა, მაგრამ ჩვენ აქ ერთ საიდუმლოზე გვინდა შევაჭეროთ ყურადღება, რომელიც იმაში მდგომარეობს, რომ ყველა მცნების უმაღლესი სულიერი თვალსაზრისი ერთია. ქრისტიანულ ასკეზაში მათი მწვერვალების, როგორც რადიუსები, თავს ერთ ცენტრში იყრიან. მაშ ასე პირველი მცნება მოსესთვის მიცემული სინას მთაზე. ისმინე ისრაელ, მე ვარ უფალი ღმერთი შენი, გამომყვანებელი შენი, ქვეყანით ეგვიპტით. არა იყვნენ შენ და ღმერთნი სხვანით ვინიერ ჩემსა. ამ მცნებას, ისევე როგორც სხვა მცნებებს, რამოდენიმე თვალსაზრისი აქვს. სიტყვა ისმინე პირდაპირი მნიშვნელობით ნიშნავს შეისწავლე, წაიკითხე, გაიმეორე, მეხსიერებაში გქონდეს ჩემი ბრძანებები. ეს არის პირველი გარეგნული თვალსაზრისი. მეორე მშვინვიერი თვალსაზრისით ისმინე ნიშნავს ყური მიუგდე შენ სინდის. გახადე ეს მცნება შენი ცხოვრების ღეროდ, რომელზედაც ადამიანის საქმენი, სიტყვები და აზრები აესხმიან, დაზგად, რომელზედაც ადამიანის ცხოვრების ხვეულები იქსოვება. მცნებები ერთგვარ სასინჯ ქვად გვევლინებიან, რომელთა მეშვეობითაც ადამიანს შეუძლია განსაზღვროს ამა თუ იმ აზრს ვინ უნერგავს, მადლი, საკუთარი ვნებები თუ დემონი. მცნებები ფილტრია, რომლის გავლითაც ჩვენი ზრახვების უწყვეტი ნაკადი იწმინდება. ქურაა, რომლის ალშიც ლითონი ცალკევდება შლაკისაგან, ვნებების იბინძურისაგან. მცნებები სარტყმერებია, რომლებიდანაც
ადამიანის სულმა სამყაროს უნდა უმზიდოს. სხვანაირად რომ ვთქვათ, შვინვიერი თვალსაზრისით, მცნებებისადმი ადამიანის ყურადღება მთელი თავისი სულიერი ცხოვრების მცნებების საფუძველზე მოწყობას ნიშნავს. აქ სოფლისაგან სრული განდგომა ჯერ კიდევ არ არის, მაგრამ არის სწრაფვა იმისაკენ, რომ ამა ქვეყნის მეშვეობით, რომელშიც ის იმყოფება და რომელიც მის მიერ შვინვიერად განიცდება, ღმერთს ემსახურებს. მე ვარ უფალი ღმერთი შენი, არა იყვნენ შენ და ღმერთი სხვანი თვინიერ ჩემსა. პირდაპირ იმ მნიშვნელობით, რომელიც შემდგომში დაშენებისათვის საძირკველს წარმოადგენს, არის მცნება ერთი ღმერთის ჭეშმარიტი რწმენისა და მისი გამოცხადების შესახებ. ეს მიკუთვნილება ეკლესიისადმი, როგორც იმ სულიერი სამეფოსადმი, რომელშიც მადლი და ღვთაებრივი ძალა მოქმედებენ. ქრისტეს შობამდე ეს ველი აღთქმის ეკლესია იყო, ახლა ახალი აღთქმისა, რომელმაც უვნებელად შემოინახა თავი და როგორც მართლმადიდებელი ეკლესია აღმსარებლური სისუფთავით მოყოფობს. ღმერთი სარწმუნოების დოგმატებით, ეკლესიის საიდუმლოებებითა და წესჩვეულებებით ცხადდება და ადამიანის სულთან მათი მეშვეობით ურთიერთობს. ეკლესია ეს ერთადერთი ჭეშმარიტი გზა ღმერთისაკენ. ამიტომ მის გარეშე რწმენა ერთიანი ღმერთისა, ეს ერთიანი განუსაზღვრელობის რწმენაა. არა იყვნენ შენ და ღმერთი სხვანი თვინიერ ჩემსა. ეს ეკლესიის გარეთ ჭეშმარიტების ძიების აკრძალვა. ერეტიკოსთა თემებში, მათ სწავლებაში ღვთის სახე დამახინჯებულად წარმოჩნდება და ასე დროს თვით ღვთაების წმინდა სახელები უკვე აღარ არის სიმბოლო, რომელთა მეშვეობითაც სული ღმერთს მიეახლება. სრულ სახე ღმრთისა, ეს სრულ ღმერთია. გინდა იეჰოვა, გინდაც ქრისტე უწოდონ მას. პირველი მცნების სულიერი თვალსაზრისი იმაში მდგომარეობს, რომ უფალს ჩვენ სულში გამეფებას სურს. იმის შეგნებაში, რომ ადამიანი არ არის შექმნილი ამ ქვეყნისათვის, ამ სოფლისათვის, სადაც ყოველივე სიკვდილით მთავრდება, როგორც მდინარის დინებას წყვეტს ჩანჩქერი, რომელშიც ამ დინებით წარმოღებული ყოველივე ცოცხალი ქვებზე იმსხვრება. არამედ შექმნილია იმისათვის, რომ მასში ღვთის ხატება და მსგავსება ცხოვრობდეს, რათა ადამიანი ღმრთისადმი დამორჩილებით ურთიერთობაში შევიდეს მასთან. ღვთაებასთან შედარებით მთელი სამყარო ისეთივე არარაობა, როგორც წერტილი უსასრულობასთან. ამიტომ რწმენამ ღვთისადმი, რომელმაც შექმნა ქვეყანა და მიწის ზედა ყოფიერება, დრო და მარადისობა, რომელსაც თავისთან ადამიანის სულიერ კავშირში მიღება და მისთვის ღვთაებრივი ცხოვრებაში მონაწილეობის საშუალების მიცემა სურს. ადამიანი ხელახლა უნდა შვას და მისი ცხოვრება შეცვალოს. ამ რწმენამ ადამიანის ცხოვრებიდან უნდა განდევნოს ყველაფერი, რაც მის გონებას ღმერთისაგან აშორებს. მისი საყოფაცხოვრებო მოთხოვნილებანი და საქმეები გარკვეულ მინიმუმამდე, აუცილებელ მოთხოვნილებამდე დაიყვანოს. თავის მთავარ და მუდმივ საქმედ ადამიანი ლოცვას უნდა თვლიდეს, რაც მას ღვთაებრიობის ნათელს უხსნის. მსგავსად იმისა, თვითონ დილით გაღვიძებული თავის ოთახში დარაბებს რომ ხსნის და მზე მის საცხოვრებელს ანათებს. ლოცვა ღმერთს ადამიანის სულში მოქმედების საშუალებას აძლევს. თუ კი უფალი ღმერთი ჩვენი ღმერთია, მაშინ მისი სინდისი და ღირსების მისი სინდისისა და მისი სიდიადისა და ღირსების მიხედვით სინდისით უნდა ვიცხოვროთ.
მის მიერ დადებული აღთქმის გამოუთქმელ მისტიკური სილამაზისა და სიმდიდრის მიხედვით, რომლებიც ადამიანური წვდომის უნარს აღემატებიან. ჩვენს მთავარ საქმიანობას სწორედ შინაგანი ლოცვა უნდა წარმოადგენდეს. ცხოვრებაში ყველაფერი დანარჩენი კი მხოლოდ მისთვის მოსამზადებლად არის მოწოდებული. ლოცვა ეს პასუხია შეკითხვაზე, ვინაა ჩვენი უფალი, ღმერთი თუ ეს სოფელი. წარმართებისათვის კოსმოსი იყო ღმერთი და თუკი ჩვენ რაიმესადმი მეტად ვართ მიკერძუებულნი ვიდრე ღმერთისადმი, ან რაიმესი მეტად გვეშინია ვიდრე ღმერთისა, ეს ნიშნავს, რომ ჩვენი გული უცხო ღმერთებს ეკუთვნით. თუკი შინაგანი ლოცვა დავივიწყეთ და მხოლოდ გარეგნულით ვკმაყოფილდებით, ანუ იმით, რაც ჩვენს გულამდე არ აღწევს, ეს ნიშნავს, რომ ღმერთი არ არის ჩვენი ღმერთი. ერთი სიტყვით, პირველი მცნების სულიერი თვალსაზრისი ეს ღვთის სახელთან ერთად გონებით გულში დგომას ნიშნავს. ღმერთი ყოვლადძლიერია, მაგრამ მას სურს, რომ ჩვენი სულის ღმერთად ის ნებაყოფილობით მივიღოთ. ეს კი ჩვენთვის ნიშნავს შეუჩერებელ ბრძოლას დემონთან და ამ სოფელთან, რათა ჩვენი გარჯის შემხედვარე უფალმა მოხედოს ჩვენს ბრძოლას როგორც ადგილს თავისი განსვენებისა. ანუ ხედავთ, ჩვენ ადამიანები აღსავსემი ვართ სხვადასხვა სისუსტეებით, მაგრამ ღმერთი აქცევს იმას ყურადღებას, ჩვენ ბრძოლობთ თუ არა, რომ ის ჩვენთან იყოს. ის კი ჩვენთან არის, მაგრამ ჩვენ რომ ვიყოთ მასთან. აი ამ ბრძოლას აქცევს ყურადღებას. და ხედავთ, როგორ არის განსაზღვრული. ლოცვა არის ყველაზე მთავარი დამაკავშირებელი საშუალება ღმერთთან. ლოცვა ეს არის საუბარი ღმერთთან. და თუ ადამიანი ლოცვას კარგავს, ის კარგავს ღმერთსაც. შინაგანი ლოცვა, იესოს ლოცვა, ყოველთვის ყველგან, სადაც შესაძლებელია, ქუჩაში მიდიხარ, ზიხარ, ხატებთან იმყოფები, ოთახში ხარ, შინაგანი ლოცვა ხომ მუდამ შესაძლებელია იესოს ლოცვა, ან სხვა ლოცვები, რომელიც ზეპირად ვიცით. წირვაზე დგომა, ეს ხომ ზეაღმატებული ლოცვა, როდესაც უსისხლო მსხვერპლი შეიწირება, შენ აქ იმყოფები, გაქვს საშუალება, რომ აი ამ საიდუმლოში მონაწილეობდე, რომელსაც წმინდა ზიარება ქვია. სადაც უხილავად მოეწოდება ადამიანებს სისხლი და ხორცი ქრისტესი და შენც მისი თანაზიარი ხდება. რამხელა წყალობა მოგცა ღმერთმა. ჩვენ კი ამას უღურებელს ყოფთ. ხანდახან შინაგანი ლოცვაც გვეზარება, წილვაზე წამოსვლაც გვეზარება. და მაშინ სადღა ჩვენი ღმერთთან ერთობა. მაშინ რითი უნდა ვინუგეშოთ თავი. ამიტომ ჩვენი თავი ვამხილოთ და ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ღმერთთან ვიყოთ. ღმერთმა დაგლოცოთ და გამოხატოთ.